რა უჩას ეშინია ვინმესი თუ რა ხდება? რა ეშინია ვერ დათვივით არის? უბრალოდ შარი არ უნდოდა ჩემ ქმარს, შარი თორე არავისი არ ეშინია, მამალი მგლისა არ ეშინია უჩას. უჩა აქეთ სხვების როცა გარჩევა მიდის, სხვების საქმე გაურჩევია და მოუგვარებია. და არ უნდა რა ეგეთი ლაპარაკები რა, უჩა ვიღაცა ხო არა გგონიათ, უჩას აყავ ეგეთი ხალხი, მგლები, ტურები. თვითონ არის ნადირი კიდე, ნადირთა ნადირია. აი წყნარი ცხოვრება მინდა თუ კარგად მიხვდები, აი მე და უჩას წყნარი მოკრძალებული ცხოვრება გვინდა რა. არ გასვენებენ რა მოკლედ. მაგრამ რას გვასვენებენ? არ გვასვენებენ ძმაო. მომენტი ყოფილა ყავა ვერ და ყავას ვერ ავსვავდით სახლში ნორმალურად. ზარები ზარზე, ზარები ზარზე, აი ეხლაც ეგრე ხდება აქაც. აი ეხლაც ეს სიტუაცია არის. კარგია. უჩა ისაში გამოდიო. მოდაგიბარეს. რო გავიდოდი ნუ მეტყოლა. აგე? ახურათ არა უჩი? დიახ. თურმე რატო დაქორწილდა და ვარსკვლავი გოგო ცოლად რაც მიიყვანა ბევრს შეშურდა, გაიგი ამისი ამას ეს ამის ტრაკით რო ბლატაობდნენ, ამის ტრაკით ვინც აბლატაობდა, ისინი იბარებდნენ. ისაში ბევრი ბოდიში ჩვენთან და უჩას იმითა ბლატაობდნენ. იმათ არ აქონათ არაფრის შნო და მარიფათი და უჩა ლაპარაკი სიცილით მომკრა იმ დღეს. ერთ კაცი არაფერი ამისი უნდა იმითა ბლატაობდნენ, ხო ხვდები? არ იყო უჩა ესე. უჩა ხო. ესე იგი უჩას იმითა ბლატაობდნენ, არაფრის მარიფათი არ აქონდათ, გაი ახლოს რომ მივა ქართმები არიან და უდგებიან და უჩა, რა ძმაო, რა ძმაო, გაიგე? ახლოს რომ მივა. ამისი მე უყურე ეგეთ სიტუაციას. ერთი ადამიანია და რას აღარ გვეუბნება რა, სანამ მე უჩას წითელ წყაროში გავყვებოდი ეხლა რა საჭიროა. ისეთი სიტყვებით გაამწარა ეს აზრი, წყნარად, საკაიფოდ, მოდი აქ ჩარტყმული. ხო და ეს ისე მე ვუთხარი, თან ატარებს. ზოგი ამის ადგილზე მიადგებოდა, მიანგრიოდა იმას. მაგრამ უჩამ ბევრი მოუთმინა და გაუტარა..